თავი მეჩვიდმეტე. იესომ უთხრა თავის მოწაფეებს. შეუძლებელი არ მოვიდეს ცდუნებები, მაგრამ ვაიმე ას ვისი მეშვეობითაც მოვა. მისთვის უმჯობესი იქნებოდა წისქვილის ქვა დაეკიდათ კისერზე და ზღვაში გადაეგდოთ, ვიდრე ერთი ამ ცირეთაგანი ეცდუნებინა. ფრთხილად იყავით, თუ შენმა ძმამ შეგცოდოს, გაუწყერი მას, თუ მოინანიოს, მიუტევე. დღეში შვიდჯერ რომ შეგცოდოს და შვიდჯერვე მოიქცეს და გითხრას ვინანიებო, მიუტევე. უთხრეს მოციქულებმა უფალს, მოგვიმატერ რწმენა. უფალმა უთხრა მათ, დოგვის მარცვლის ოდენარ რწმენა რომ ქონდეთ და უთხრათ ამ ლეგვის ხეს, აღმოიფხვერი მანდედან და ზღვაში გადაინერგეო, გაგიგონებდათ. რომელიმე თქვენგანს მონა რომ ხავდეს, მხნელი ან და მწყემსი, მინდვრიდან დაბრუნებისას ნუ თუ ეტყვის, წადი ჩქარა სუფრას მიუჯექიო. განარეთყვის, მომიმზადე ვახშამი და სარწყელ შემორტყმული მემსახურე, ვიდრე ვჭამდავსვა, მერე კი შენც ჭამე და სვიო. თუ მადლობას ეტყვის მონას იმისათვის, რომ მისი ბრძანება შეასრულა, არა მგონია. ასევე თქვენც, როცა შეასრულებთ ყველაფერს, რაც ნაბრძანები ქონდათ, თქვით, უსარგებლო მონები ვართ ვინაიდან, გავაკეთეთ ის, რაც უნდა გაგვეკეთებინა. მოხდა ისე, რომ იერუსალიმს მიმავალმა სამარიასა და გალილეას შორის გაიარა. ერთ სოფელში, რომ შედიოდა, 10 კეთროვანი კაცი შემოხვდა, რომლებიც შორი ახლოს გაჩერდნენ. ხმაღი მაღლეს და ამბობდნენ, შეგვიწყალე იესო მოძღვარო. ისინი რომ დაინახა უთხრა, წადით ეჩვენეთ მღვდლებს, როგორც კი წავიდნენ, განიცმიდნენ. ერთი მათგანი რომ დაინახა განვიკურნეო, მობრუნდა და მაღალი ხმით ადიდებდა ღმერთს. პირქვე დაემხო მის ფერხთით და მადლი შესწირა. ის კაცი სამარიელი იყო. მაშინ იესომ თქვა, ნუ თუ 10-ვენი არ განიცმიდნენ, 9-ისადღა არიან, როგორ მოხდა რომ უცხოტომელის გარდა არავინ დაბრუნდა ღვთისადიდებლად? მას უთხრა, ადექი და წადი, შენმა რწმენამ გიხსნა. კითხეს მას ფარისევლებმა, როდის მოვა ღვთისასუფეველი? უპასუხა მათ, ღვთისასუფეველი არ მოვა, თვალსაჩინოდ. არც იტყვიან აგერ აქ არის ან აგერ იქ არისო, ვინედან აჰა, თვითონ თქვენშია ღვთისასუფეველი. მოწაფეებს უთხრა, დადგება დღები, როცა ინატრებთ, თუნდაც ერთი დღით იხილოთ კაცის ზედა, ვერ იხილავთ. გეტყვიან, აგერ აქ არის ან აგერ იქ არისო, ნუ წახვალთ და ნუ გაედევნებით. ვინაიდან როგორც ელვა ელავს ცის ერთი კიდიდან და ანათებს მეორე კიდემდე, ასევე იქნება კაცის ზე თავის დღეს. ოღონ თავდაპირველად მისი ხვედრია მრავალი ტანჯვის ატანა და უარყოფა ამ მოდგმის მიერ. და როგორც ნოეს დღეებში იყო, ასევე იქნება კაცის ცის დღეებშიც. ჭამდნენ, სვამდნენ, ცოლს ირთავდნენ, თხოვდებოდნენ იმ დღემდე, ვიდრე ნოე კიდობანში შევიდოდა. მერე მოვიდა წარღვნა და ყველა დაღუპა. ისევე როგორც ლოტის დროს იყო, ჭამდნენ, სვამდნენ, ყიდნენ, ყიდულობდნენ, რგავდნენ და აშენებდნენ. ხოლო იმ დღეს, როცა ლოტი სოდომიდან გავიდა, ცეცხლმა და გოგირდმა იწვიმა ზეციდან და ყველა დაღუპა. ასევე იქნება იმ დღესაც, როცა კაცის ძე გამოჩნდება. იმ დღეს ვინც ერდოზე იქნება, ხოლო მისი ნივთების სახლში, ნუ ჩამოვა ასაღებად. ვინც ყანაში იქნება, უკან დაბრუნდება. დაიხსენეთ ლოტის ცოლი, ვინც ცდილობს თავისი სული შეინარჩუნოს, დაღუპავს მას, ხოლო ვინც დაღუპავს თავის სულს, შეინარჩუნებს მას. თქვენ გეუბნებით, იმ ღამეს ორნი იქნებიან ერთსა ცოლზე, ერთ წაიყვანენ და მეორე დარჩება. ორნი დაფქვავენ ერთად, ერთ წაიყვანენ, მეორე დარჩება. ორნი იქნებიან ყანაში, ერთ წაიყვანენ, მეორე დარჩება. პასუხად უთხრეს მას, სად უფალო? ხოლო მან უპასუხა, სადაც ლეშია, ორბებიც იქვე მოგროვდებიან.